როგორ აამუშაო შენი იდეა, როგორ დაგეგმო შენი წარმატება, როგორ დაეუფლო ურთიერთობის ხელოვნებას, შემოუერთდი ჩვენს ფორუმს, შექმენი და მართე შენი პოზიტიური გზავნილები. PR ფორუმი ნინი ხუგაშვილთან ერთად. რადიო იმედზე. საღამოშიდობისა მოგესალმებით ყველას თქვენ უსმენთ რადიო იმედს, რომლის ეთერშიც დაიწყო გადაცემა PR ფორუმი. მე ამ გადაცემის წამყვანი ნინი ხუგაშვილი ვარ, გადაცემის პროდიუსერი გახლავთ ნატალია თეთრაშვილი. დღეს კი თქვენს ყურადღებას შევეჩერებ შემდეგ თემაზე: პროფესია, სოციალური მედიის მენეჯერი და სოციმედიის როლი PR-სა და მარკეტინგში. დღეს ჩემი სტუმარია სოციალური მედიის მენეჯერი თინი ოსეფაშვილი. საღამოშიდობისა თინი, მოგესალმებით და ძალიან დიდი მადლობა რომ გავყავით დრო და ხარ დღეს ჩემი გადაცემის სტუმარი. საღამოშიდობისა, მადლობა თქვენ რომ მომეცით საშუალება ჩემს საყვარელ თემაზე მესაუბრო. თინიზე ამბობენ როგორც კი და გამოვაქვეყნა ჩვენს Facebook გვერდზე სტატუსი მაშინ გაჩნდა კომენტარები რომ თინი არის სპელე, თინი არის დივა. ცოტა გადაჭარბებულია, მაგრამ თამდაბალია როგორც ჩანს დღეს ჩემი სტუმარი, მაგრამ თუ კი რაიმე გვერდი ამუშავებულა სერიოზულად შეიძლება ითქვას რომ აბსოლუტური უმრავლესობა თუ არა უმეტესი წილი სწორედ თინიზე მოდის ყოველგვარი თავდაბლობის გარეშე შეიძლება ამაზე ხმამაღლა საუბარი. მე მანამდე მსმენელებს შევახსენებთ რომ თქვენ შეგიძლიათ გამოგვიგზავნოთ მოკლე ტექსტური შეტყობინებით როგორც შეკითხვა ასე მოსაზრება თემის ირგვლივ ნომერზე 917778 SMS გზავნილის ღირებულება კი შეადგენს თქვენი მობილური ოპერატორის სტანდარტულ ფასს. SMS სერვისით რადიო იმედს უზრუნველყოფს კომპანია SMS-Co 3W SMS-Co.ge გახლავთ ვებგვერდის მისამართი ტელეფონი კი 219 40 14. ახლა კი რაც შეეხება მთავარ თემას, პროფესია სოციალური მედიის მენეჯერი. წარმოთქმისთანავე ხშირ შემთხვევაში ჩნდება ხოლმე მოსაზრებები, რას გულისხმობს Facebook-ზე პოსტვა ყველა შეგვიძლია დავწეროთ, თუ კი ვაქვეყნეთ სტატუსებს წარმატებით და ბევრი ადამიანი გვეხმაურება, იგივე როლი შეგვიძლია ჩვენც მოვირგოთ. იმისთვის რომ გავფანტოთ ეს ეჭვები. მართალი გითხრათ, შეიძლება ითქვას, რომ ყველა შეუძლია, თუმცა ძირითადად ამ ადამიანს უნდა აინტერესებდეს ეს სფერო თავიდან ბოლომდე. ისე არ არის, რომ აი მე მაინც Facebook-ზე ვარ, ჩემი ფრენდების რაღაც პოსტებს ვათვალიერებ და რაღაცებს როცა ვპოსტავ, მე უკვე შემიძლია რომ კომპანიას გავუწიო რაღაც მომსახურება, ბიზნეს კომპანიას. თუმცა მე ვფიქრობ, ყველაფერი გამოცდილების ხარჯზე ხდება მაინც, თუ გაინტერესებს, თუ ფლობ კარგად იმენას, რომელზე პოსტვასაც გთხოვს რაღაც კომპანია, ამ შემთხვევაში შენ შეგიძლია უბრალოდ დიდი რისერჩი გააკეთო, მოკვლევა ინტერნეტში, აუცილებლად იპოვნი წყაროებს, სადაც შეგიძლია ყველაფერი გაიგო სოციალური მედიის შესახებ, პარალელურად შეგიძლია ამუშავდე, თუმცა ვერ იტყვი, რომ ამას შეიძლება ვიღაცამ დიპლომი მოგცეს, თქვათ, ან ტრენინგი გაიარო. ძირითადად მე სულ ვამბობ, რომ ეს არის გამოცდილება და შენი ინტერესის სფერო. ამიტომ ყველა შეუძლია გახდეს თუ არა, ეს ცოტა ჩემი გადასაწყვეტი ალბათ არ არის, მაგრამ ვისაც აინტერესებს მარკეტინგი, PR-ი, სოციალური მედია არის განუყოფელი ნაწილი დღესდღეობით მარკეტინგის და PR-ის. ანუ ამ სფეროში, მომიჯნავე სფეროში დასაქმებული ადამიანები აუცილებლად უნდა ფლობდნენ ელემენტარულ უნარჩვევებს იმისთვის, რომ წარმატებით მართონ გვერდი. როდის დგება საჭიროება იმისა, რომ მოგმართონ თქვენ? როდის მოგმართა ყველაზე მეტად? რამდენი და აქტიური და აქტუალურია დღეს თემა და მოთხოვნადია კადრი თავად სოციალური მედიის მენეჯერი. აი ახლა ამას წინად ვამბობდი, რომ აი ეს იანვარი მაგალითად იყო ყველაზე დატვირთული თვე ვაკანსიების მიხედვით. აი ძალიან ბევრი ვაკანსია შემხვდა, ძალიან ბევრ კომპანიას უნდოდა სოციალური მედიის მენეჯერი, პროდიუსერი, ვებ მენეჯერი და ასე შემდეგ. ეს იმას ნიშნავს, რომ კომპანიები უფრო სერიოზულად დაფიქრდნენ უკვე ამ საკითხზე. რა თქმა უნდა, ეს უკვე დიდი ხნის დაწყებული პროცესია, დაახლოებით 2010 წლიდან დაიწყო რაღაც რეკლამის Facebook რეკლამის ამ კუთხით შეხედვა, რომ ეს ბიზნესისთვის კარგია. ეხლა უკვე აღარ გჭირდება იმის მტკიცება, რომ ეს ნამდვილად კარგია, კომპანიების უმეტესობამ ეს იცის და რაც შეეხება ვინ უნდა მოგმართოს ამისთვის, მე ვფიქრობ, ყველა თუნდაც იყოს სრულიად ახალი დამწყები კომპანია, აი ესეთი კომპანიებისთვის უფრო კარგი სტარტიც არის ხოლმე როგორც წესი და რაც შეეხება უკვე დამკვიდრებულ კომპანიას ბიზნესში, იმისთვის საიმიჯოდ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ კონდეს აბსოლუტურად გამართული სოციალური მედია, გამართული მომსახურება, აი დაახლოებით ეს ნიშნავს, რომ გაქვს პირადი კონტაქტი იმ კომპანიასთან და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანისთვის, როცა თქვათ შეიძლება რომ call center-ში დარეკო ამ კომპანიის და იქ გაარკვიო ყველაფერი, მაგრამ ძალიან ბევრი ადამიანი ამჯობინებს ტელეფონზე დარეკვას, რომ იკითხოს ინტერნეტის საშუალებით. უფრო ადვილია, უფრო პირადი კონტაქტია და უფრო მეტ ინფორმაციას ელის ამ გზით და უფრო მეტ დახმარებას.
რა შედის რა კომპეტენციის ფარგლებში საქმიანობ თქვენ და რა მოეთხოვება სოციალური მედიის მენეჯერს? რა უნდა გააკეთოს მან? სოციალური მედიის მენეჯერი ძალიან ხშირად ეს მithome, როგორც აი მხოლოდ Facebook-ის მენეჯერი. ეს ასე არ არის რეალურად. შენს მოვალეობაში უნდა შედიოდეს ნებისმიერი სოციალური ქსელის მართვა, ეს იქნება Twitter-ი, Instagram-ი, არ აქვს მნიშვნელობა. თავარია შენ თვითონაც შეგიძლია ინიციატივა წამოაყენო და უთხრა შენ კომპანიას, რომ აი ეს გჭირდება და ჩვენთვის ეს არის პრიორიტეტული, ეს სოციალური ქსელი. მოვალეობებში შედის კონტენტის შემუშავება, რა თქმა უნდა, page-ისთვის. ეს არ არის მხოლოდ ნიშნავს კონტენტის შემუშავება page-ისთვის. ყველასათვის რომ როგორც წესი, როდესაც იწყებ ხოლმე მუშაობას ახალ პროექტზე, ახალ page-ზე, ვარკვევ რა არის კომპანიის პრიორიტეტი. ან როგორც წესი უნდათ ხოლმე უბრალოდ აქტიური page-ი, როგორც მეორე წესი უნდათ ხოლმე რომ რაღაცა კამპანიას მხარი დაუჭირონ სოციალური მედიითაც. მე ამ ინტერესების გაგების შემდეგ შენ ადგენ გეგმას, ასე ვთქვათ, არის კომპანიის სტრატეგიის ინტერესებზე დაფუძნებული, ხო? განუყოფელი ნაწილია კომპანიის სტრატეგიის. შენი კომპანია თუ რაღაცას სხვა გარე რეკლამას, სატელევიზიო რეკლამას სხვაგან აკეთებს, იგივე მიმართულება უნდა აწყო შენს Facebook-ზე. შეიძლება უფრო რაღაც სხვა ელფერი მისცე, ანუ ცოტა უშუალო, ეს უკვე იქიდან გამომდინარე, როგორი სტილი გაქვს, მაგრამ საერთო ჯამში ყველაფერი ხდება ერთად და ინტეგრირებულად სოციალურ მედიაშიც და სხვა ტიპის რეკლამებშიც. და მოვალეობებს რაც შეეხება, გარდა ამ გვერდის რაღაც შინაარსის შედგენისა, არის ის, რომ მე ვფიქრობ, ყველა სოციალური მედიის მენეჯერს კონტროლზე უნდა ყავდეს აყვანილი თავის თავიც და თავის კომპანიაც. ანუ უნდა აწვდიდეს მინიმუმ ყოველკვირეულ მონიტორინგს, რა გაკეთდა, რა სტატისტიკა, ზემოთ მივდივარ თუ ქვემოთ და ეს არ გულისხმობს, რომ მარტო Facebook-ის სტატისტიკებში ვიყუროთ და ანუ სკრინშოტები გავაკეთოთ და ისინი ვაჩვენოთ. ეს არის გამოხმაურების ანალიზით, იმიტომ რომ სოციალურ მედიაში ძალიან ხშირად შეიძლება გაგეპაროს ისეთი რამ, რაც მე შეიძლება საერთო ჯამში შენი კომპანიისთვის აღმოჩნდეს დამღუპელი რაღაც მომენტშიც. ამიტომ არა მარტო Facebook-ზე უნდა ვადევნოთ თვალყური ამ გამოხმაურებას. კარგია თუ ჩავერთვებით რაღაც ბლოგების კითხვაში, ზოგადად news feed-ში რა გამოხმაურება შენს მეგობრებში და ასე შემდეგ რა. ანუ ყველაფრის საქმის კურსი უნდა იყო იმისთვის, რომ აწყო კარგი სტრატეგია და კომუნიკაცია სოციალურ მედიაში. სოციალური მედია რომ არის აუცილებელი, რომ უკვე ჩამოვყალიბდით იმისთვის, რომ კომპანიის საქმიანობა იყოს წარმატებული. ეს არის ერთ-ერთი პუნქტი, რაც განსაზღვრავს. და მეტნაკლებად შევთანხმდით და გავარკვეთ როლი PR-სა და მარკეტინგში რა შეიძლება იყოს. მაგრამ როგორ უნდა იმუშაო, რა მეთოდებით? მათთვისაც რომ იყოს რჩევები და მარტივად გასაგებები, ვინც სწორედ ახლა იწყებს, ვისაც სურს დაეუფლოს ამ პროფესიას ან ვინც ახლა იწყებს ამ ვაკანსიის დაანონსებას, ასე ვთქვათ. რა უნდა მოსთხოვეს უკვე გავიგეთ, მაგრამ როგორი უნდა იყოს მისი სამუშაო? დავიწყოთ მოდით უგნებავს გრაფიკით, რომელიც ვფიქრობ რომ არის ალბათ ძალიან გადატვირთული. გრაფიკი არის გადატვირთული, ძალიან ხშირად ამიკითხავს და მithქვამს კიდეც, რომ სოციალური მედიის მენეჯერობა არის 24 საათიანი სამუშაო. არ ვამბობ რომ ყოველთვის უნდა იყო ხაზზე, როდესაც არის ვთქვათ ღამის 12 საათი და ადამიანები ითხოვენ კითხვაზე პასუხს. ეს შეიძლება გამოიფიტო და გადაიღალო. ანუ რაღაც კონკრეტულ შენ აუდიტორიას ზოგადად შენ თვითონ აჩვევ შენი მუშაობის რეჟიმს. მაგალითად ძალიან ხშირად ჩემს იმ გვერდებზე, რასაც მართავ, იციან რომ სამუშაო დროის დამთავრების შემდეგ დიდი შანსია რომ არ უპასუხოს არავინ. ამიტომ პრეტენზიას არ გამოთქვამენ. თუმცა არის პეიჯები, რომ ღამის 2 საათზე, როცა არ მისდით პასუხი, უკვე ძალიან ღიზიანდებიან. ამიტომ შენ თვითონ უნდა ეცადო რომ გადაანაწილო დრო, მაგრამ საერთო ჯამში მე მგონი ყველა ჩვენგანი უკვე მთელი დღის განმავლობაში ამ Facebook-ს მაინც ამოწმებს და სოციალური მედიის მენეჯერის რაღაცა ჩვევაში გადადის, რომ პარალელურად შეამოწმოს თავისი გვერდი და ამიტომ მაინც 24 საათიანი გამოდის გვინდა თუ არ გვინდა. აქტიურობა რა დოზით უნდა იყოს განსაზღვრული? ეს არის დამოკიდებული, ვთქვათ, შედიხარ შენს Facebook რაღაცა პროფილზე, ამოწმებ ძირთადი აუდიტორია რა დრო შემოდის, ამის მიხედვით ხდება, ვთქვათ, ამათი პუბლიკაციის განთავსება დღეში რამდენჯერ არის საჭირო იმისთვის, რომ ზედმეტი დოზა
არ მოხდეს თქვათ და უკმაყოფილებაც არ გამოიწვია მომხმარებლის. მესმის. აი მაგალითად ვერ იტყვი რომ 2 პოსტი ცოტაა ან 12 პოსტი არის ბევრი. როგორც წესი გააჩნია ხოლმე თემატიკას შენი გვერდის. თუ შენ უნდა დააკვირდეს სტატისტიკას აუცილებლად. იქ ჩანს რამდენი ადამიანი წავიდა შენი გვერდიდან, აი თუნდაც კონკრეტული პოსტის დადების შემდეგ. ამის მიხედვით შენ შეგიძლია განსაზღვრო, რომ ესეთი პოსტი აღარ უნდა დადო არც დღეში ერთხელ და არც არასდროს. ოპტიმალური ვარიანტი ჩემი აზრით არის 4-5 პოსტი დღეში. ეს არის ყველაზე აქტიური. და დღეს რა მონაკვეთში უნდა ხდებოდეს? შენ შეგვიძლია რომ ნახო სტატისტიკა ზოგადად რომელ საათებში ყველაზე მაღალი აქტივობა, მაგრამ მე როგორც წესი საზღვრავ ხოლმე აი როგორც შეიძლება ცოტა სასაცილოდ ჟღერდეს ვიღაცისთვის, მაგრამ აი თუ გაქვს ისეთი პოსტი, რომელიც მოეწონება სკოლის მოსწავლეებს, უნდა იცოდე, როდის ბრუნდებიან სახში სკოლის მოსწავლეები. როცა რაღაცა საქმიანსდებ და იმაც ზეთვლი, რომ აი ამ საქმიან ადამიანს ეს დააინტერესებს, მაშინ რაღაც დღის პირველ ნახევარში უფრო ლანჩის დრომდე და აი ყველაზე პიკის საათი სოციალურ მედიაში არის საღამოს 9-დან 11 საათამდე. ეს არის პიკი ზოგადად. ყველაზე დიდი გამოხმაურება ამ დროს დადებულ პოსტებს ეხმაურება ხოლმე ყველაზე მეტი ადამიანი ამ დროს. ზირთად რა პლატფორმების გამოყენება ხდება, სად მუშაობთ თქვენ, რა სიტყვიან ქართველი დამკვეთები, იმიტომ რომ ხართ შეიძლება ითქვას თავისუფალი მოქალაქე ამ სფეროში და ამიტომ ბევრ კომპანიასთან გიწევთ თანამშრომლობა. რა ზირთად მოთხოვნებს უყენებთ თქვენ ამ შემთხვევაში? უნდა ხოლმე Facebook-ი აი განსაზღვრულად და კონკრეტულად. სურვილი აქვს როგორც წესი რომ Twitter-იც იყოს რაღაცნაირად ჩართული. ეხლა ბოლო დროს ხვდები რომ Instagram-აც წინ წამოიწია. იმიტომ რომ ბევრი მომხმარებელია სამწუხაროდ სტატისტიკა კონკრეტული არ არსებობს აი საქართველოს ლოკაციიდან რამდენია დარეგისტრირებული, მაგრამ 1-2 თუ შეხვალ შენს Instagram-ზე აუცილებლად მიხვდები რომ რაღაცა გააქტიურდა ხალხი ამ სოციალურ ქსელზე. სპეციფიური Instagram-ის პლატფორმა და გაურბიან ხოლმე ან არასწორად ხდება თავად ამ პლატფორმისათვის. აი მაგალითად შეიძლება რომ ვერ მოიფიქრო როგორ შეიძლება ბანკმა გამოიყენოს სოციალური ქსელი Instagram-ი, მაგრამ ძალიან მარტივია. შეიძლება საერთოდ ბანკის თანამშრომლები გააცნოს საერთოდ საზოგადოებას. ანუ უფრო შინაურულია Instagram-ი. უფრო მეტად გაახლოვებს. ანუ რაღაც კორპორატიული სტილი შეიძლება არ იყოს იქ და არ იყოს შენს ფერებში სურათები გადაღებული, მაგრამ თვალი იმდენად მიჩვეულია უკვე ამ Instagram-ის ფოტო ეფექტებს. News feed-ში ყოველი მეორე პოსტი შეიძლება Instagram-იდან არის დადებული. არა კომპანიებისგან, გულისხმობ პირად პროფილებს. ამიტომ უფრო რაღაც ახლო კონტაქტს გრძნობ კომპანიასთან ასეთი გზით. კიდევ Twitter-ის და Instagram-ის გარდა, YouTube-იც სოციალურ ქსელში გადის, ქართული ასევე ლოკალური ვებსაიტებიც. შენ უნდა შეძლო, რომ ინტეგრირება გააკეთო ამ ყველაფრის Facebook-თან, იმიტომ რომ მაინც Facebook-ია ყველაზე ცენტრალიზებული ამ დროისთვის. მაგრამ აუცილებელია, რომ თუნდაც უცხოელი მომხმარებლისთვის, თუნდაც იმ 1-2 ადამიანისთვის, ვინც Twitter-ზეა და Instagram-ზე 1-2-ზე მეტია, წვდომა კონდეს შენთან. ეს ამშოვანია. წარმატებულად წარმართო სამუშაო. ინდიკატორი რა არის ამ შემთხვევაში? რითი განსაზღვროთ? ინდიკატორები არ განისაზღვრება გაყიდვებით, იმიტომ რომ ეს ცოტა ხანგრძლივი გეგმაა. შენ არ უნდა ელოდებოდე, რომ ეხლა მე რომ ამ პოსტს დავდებ, 2 დღეში გაიყიდება 30%-ით მეტი რაღაცა ჩემი პროდუქტი. არც იმით განისაზღვრება, რამდენად მეტი ლაიქი შემოგივიდა. თავარი არის ჩემთვის პირადად და მე მგონი ყველა კომპანიისთვისაც უკვე ჩართულობის დონე მომხმარებლის. ანუ ის თუ შენს კონტენტს ეხმაურება, თუ რაღაცას გეკითხება, თუ ინბოქსი გააქტიურდა პეიჯზე და უკვე რაღაც მეტი კითხვა შემოდის შენ შესახებ, უკვე შეგიძლია თქვა, რომ რაღაც დაიმკვიდრე თავი ამ სფეროში და შენი ბიზნესიც წარმატებით მიმდინარეობს, იმიტომ რომ ხალხს უჩნდება კითხვა, შენ პროდუქტს ალაიქებენ, არა პეიჯს არ გულისხმობ, რომ აი თვითონ კომპანიის რაღაცა დაალაიქეს. მე გულისხმობ თვითონ კონტენტს. თქვათ რაღაცა დადერ შენი პროდუქტი და იმას მოყვა დიდი გამოხმაურება. ეს უკვე ნიშნავს, რომ ეს არის წარმატების ინდიკატორი. თავად იცით რა მაინტერესებს ძალიან Facebook-ის მაგალითს რომ ავიღოთ, იმიტომ რომ ყველაზე ისეთი გავრცელებული სოციალურია ჩვენთან. უამრავი რაღაცა პროექტი ხდება, თუ გინდა გაიგო ვინ იქნება შენი რაღაცა მეუღლე ან რამდენ წელს გათხოვდა, ყველაზე მარტივს ვამბობ, ესეთი აბსურდული თემები, რომელთაც ყველაზე მეტად ინტერესდებიან ხოლმე. გადადიხარ აპლიკაცია, გთხოვს ამ თუ მგვერდის მოწონებას და ლაიკებას. ეს რამდენად მუშაობს, ან იმიჯისთვის, რამდენად სახიფათოა ასეთი რამის გამოყენება, იმიტომ მქონია სურვილი უბრალოდ გართობის მიზნით გადავიდე, მაგრამ როცა ხვდები რომ მაბამს მახეში, ამ შემთხვევაში თითქოს ხო, ღიზიანდები. ეს არის
ძალიან დიდი შეცდომა, არ ვიცი, იმედი მაქვს, რომ ბოლო დროს უკვე დიდი კომპანიები და რაღაც წარმატებული კომპანიები ამ ხერხს აღარ მიმართავენ და ძირითადად არის რაღაც გასართობ პეიჯებზე ესეთი რაღაცები, თუმცა შემიძლია ისიც, რომ რაღაც კომპანიას შეხედავ არის ძალიან სერიოზული, მაგრამ გართულება აქვს, რომ კონდეს რაც შეიძლება მეტი ლაიქი და ამიტომ იყენებს ამ გზებს. ამ შემთხვევაში ხდება ესეთი რამე, სულ ცოტა ხნის წინ რაღაც ერთი თვეც არ იქნება გასული, Facebook-მა აი ასეთ აპლიკაციებს ვინც იყენებდა, მსგავსი პეიჯები საერთოდ გააუქმა. ისე რომ აი ვეღარ აბრუნებენ უკან. ამიტომ ერთი საფრთხის შემცველია ეს რაღაც, თუნდაც შენი პეიჯისთვის და ასევე პირადი პროფილისთვის და მეორეც შენთვის არაფერი სარგებელი არ აქვს ამ ყველაფერს, რომ აი ძალით როცა დაალაიქებინებ ადამიანს, ის არ არის შენი პოტენციური მყიდველი და პოტენციური მომხმარებელი. ამიტომ უნდა გათვალო ნამდვილ მომხმარებელზე და ძალიან იაფიჯდება რეალურად ასეთი მომხმარებლის მოპოვება. მე მაინტერესებს აქ როდესაც უკვე დარეგისტრირდება კომპანია, ისევ და ისევ განვიხილოთ Facebook-ის შემთხვევა. შემდეგ რამდენად არის აუცილებელი რომ რეკლამა ჩაუშვა, თქვათ, მოდით ინტერნეტი, სოციალური ქსელები და გაყიდვები აი ამის ფარგლებში რომ ისაუბრეთ. როცა იწყებ რაღაც დიდ კამპანიას, რომელსაც აი მოკლება და შეელოდების შედეგს, ამ შემთხვევაში ალბათ აუცილებელია, თუმცა არსებობს ჩვეულებრივი რაღაც ზრდის იმისთვის რომ ხალხმა უბრალოდ გაიგოს შენ შესახებ რომ არსებობს. როგორც ეს თავიდან აი როგორ ხდება თქვა თუ გავხსენი პეიჯი და საერთოდ არ მაქვს ბიუჯეტი არანაირი. ჯერ რა თქმა უნდა შენიდან იგებენ შენი მეგობრები, მერე იმის მეგობრები და მაინც შესაძლებელია რომ რაღაცას მიაღწიო რეალურად. არ იქნება ეს ისეთი შედეგი რომ რაღაც ერთ თვეში შეიძლება 10,000 ლაიქი დაგიგროვდეს, თუმცა მინახავს ვირუსული კონტენტი, პეიჯები. ნუ ეს არ იყო კომპანიის პეიჯი, მაგრამ გასართობი, ოღონდ ცოტა ინტელექტუალური, შეიძლება რომ ვირუსული გახდეს სულ რაღაც 2 დღეში და 2 დღეში აიღოს ძალიან დიდი ჩართულობა, ძალიან ბევრი ლაიქებით და ბიზნეს კომპანიისთვის ცოტა რთულია რეკლამის ბიუჯეტის გარეშე ამის მიღწევა ესე სწრაფად, მაგრამ საერთო ჯამში მაინც ზრდა არის ხოლმე როგორც წესი. რას აკეთებ, როგორ არეკლამებ Facebook-ით მაგალითად. ისევ და ისევ არა მხოლოდ მათთვის რომ ვისაუბროთ, ვინც უკვე გამოცდილია და ესედაც ისიც რა როგორ უნდა გააკეთოს, ვინც სწორედ ახლა იწყებს. მათ შორის შესაძლებელია მეც უბრალოდ მინდოდეს ჩემ გადაცემის გვერდის, თქვათ, რა უნდა გავაკეთო ამ შემთხვევაში. აი Facebook-ის რეკლამა არის ყველაზე ადვილი რეკლამა, რაც შეიძლება შეგხვდეთ. არავინ მესამე პირი ამას არ ჭირდება. შენ პირად ბარათს იღებ და ძალიან მარტივად უთითებს targetings. აი ეს მომწონს ყველაზე მეტად რეკლამაში. აი მაგალითად, შენ პირადად იცი ვინ არის შენი მსმენელი, რამდენი წლიდან, რამდენ წლამდე. მონიშნავ ამ წლებს, ასაკს, ინტერესებს, აი ნებისმიერ რაღაცას და შემდეგ უთითებს შენ ბიუჯეტს, რამდენიც გინდა, ასევე უნდა გქონდეს წარმოდგენილი, აი რა ვადაში ფიქრობ, რომ ეს ბიუჯეტი უნდა დახარჯო და შემდეგ ძალიან ერთი კლიკით, რასაც გვია, უშვებ რეკლამას. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია ის ტექსტი და ვიზუალი, რასაც რეკლამაში მიუთითებ. არ არის ეფექტური, როცა რაღაც საერთო თემასთან შეუსაბამო შეიძლება შეგხვდეს რეკლამა და არ მოგეწონოს არანაირად. უბრალოდ უნდა დაურთო მოკლე მეტი საშუალებაც არ გაქვს, რაღაცა რამდენიმე სიტყვიანი აღწერა, 90 სიმბოლოიანი, ამაში უნდა ჩაატიო მთელი შენი მესიჯი კომპანიის იქნება თუ პირადი რაღაც მოხმარების პეიჯიდან. ეს უნდა იყოს მიზანმიმართული, ლაკონური და კარგად გათვლილი. ნაკლებად ალბათ პოზიტივიც უნდა იყოს თუ შესაძლებელია პირიქით ნაკლებად პოზიტიურმა უფრო დიდი გამოხმაურება მოგიტანოს. რა მუშაობს ყველაზე მეტად ჩვენს რეალობაში? ყველაზე მეტად ჩვენს რეალობაში მართალი რომ გითხრათ, მუშაობს ის რაც კომერციულობას ეხება, ანუ თუ იმ მომხმარებელმა იცის რომ აი იქ რო შევა რაღაცა პრიზი შეუძლია მოიგოს, რაღაცა გათამაშებაში შეიძლება ჩაერთოს, ამ შემთხვევაში ყველაზე მეტი რეზულტატი მოყვება ხოლმე ამ რეკლამას. ანუ იმ რეკლამას შესაბამისად იდება იმ ანონსი მოკლე რა ხდება ამ პეიჯზე ზოგადად. შეიძლება არც თქვა რომ ეხლა რაღაც თამაშდება, მაგრამ როცა პირდები ადამიანს რომ აი აქ რომ შემოხვალ შეიძლება რაღაც საინტერესო დაგხვდეს, უკვე მოდის, იმიტომ რომ ძალიან ლოიალურია ქართველი მომხმარებელი რაღაც ქართული და არა მარტო ქართული ბრენდების მიმართ. ანუ მე ვხედავ, ვადევნებ თვალყურს სულ და არ არის საჭირო რაღაც დიდი კამპანია დაიწყო და ძალიან ბევრ რაღაცა შეპირდე.
ძალიან რაღაც შეიძლება სიმბოლურ პრიზებზეც სიამოვნები წამოვიდნენ მხოლოდ იმიტომ, რომ შენი კომპანია მოსწონთ და დაინტერესდნენ. თინიცით რა მაინტერესებს სატელევიზიო რეკლამისგან განსხვავებით, ან თუნდაც ავიღოთ ქალაქში ბილბორდების თემა. როდესაც პირდაპირ ხედავს თვალი, მიზანმიმართულია ბილბორდები, შეიძლება ვთქვათ ვაღიაროთ, სატელევიზიო რეკლამაც მუშაობს კარგად. და ალბათ უფრო მცირე ვადაში ხდება ხოლმე მიღება იმ შედეგის რაც შეგსურს, მაგრამ აქაც არის გასათვალისწინებელი ბევრი ფაქტორი, რამდენად უყურებს სწორედ იმ დროს ესე თუ ის აუდიტორია. სოციალური მედიის შესაძლებლობები შეიძლება ითქვას, რომ ამ მხრივ არის გაცილებით უფრო ფართო და ღია, ხო, ყველასთვის. მაგრამ აქვე რა პერიოდი შეიძლება დაგჭირდეს იმისთვის, რომ ამუშავდე, დაანახო ყველას, რა შეგიძლია, რა საკეთებ, რას გთხოვენ ქართველი დამკვეთები, ასე ვთქვათ, ამ შემთხვევაში, რა მოლოდინები აქვთ, მაგრამ რეალური სურათი როგორ იკვეთება ხოლმე. შესაძლებელია ერთ დღეში რომ ერთ დღეში არ შეიძლება. არც ორ დღეში არ შეიძლება. სოციალური მედია რაღაც უფრო ხანგრძლივი გეგმაა შენი კომპანიისთვის, რომელიც დაგამკვიდრებს. შეიძლება ეს იყოს ერთ თვეში, შეიძლება ორ თვეში და შეიძლება სამ თვეში და ერთ წელიწადში, მაგრამ საერთო მიზანი ის არის, რომ შენი იმიჯი ხდება ძალიან ურყევი და აი რაც არ უნდა მოხდეს, რაც არ უნდა ჩავარდნა გქონდეს თვითონ ბიზნეს კუთხით, სოციალურ მედიაში თუ გიჭირავს შენი ადგილი, ის რაღაცა შეუცვლელი ხდება და უფრო შენი დამხმარე ხდება ამ შემთხვევაში, შენი კრიზისის დროს შეიძლება რომ ძალიან კარგად გამოიყენო სოციალური მედია. იმიტომ რომ არის ყველაზე იაფი საშუალება, რაღაც კვლევები ქვეყნდება ხოლმე, მართალია ძალიან ზუსტი სტატისტიკები არ არსებობს ქართველ მომხმარებელზე სოციალურ ქსელებზე, მაგრამ ნახე კვლევა ინტერნეტის ბიუჯეტის შესახებ და სრული რეკლამის წილის მხოლოდ 2% მოდის ინტერნეტზე. ამ 2% და თავის მხრივ Facebook-ზე მოდის 25%, რაც უკვე კარგია. მაგრამ ზოგადად ყველა კომპანიამ უნდა იცოდეს, რომ Facebook რეკლამა აი ახლა საქართველოში არის ძალიან იაფი. მე მქონდა ერთი კამპანია, რომელიც იყო ამერიკაზე გათვლილი და ამერიკაზე ერთი კლიკი, ანუ ერთი გამოხმაურება ღირს $1. და საქართველოში ეს არის 2 ცენტი, 3 ცენტი და ისანა მიაფია, სუმინდა რომ ვუთხრა ხოლმე კომპანიებს, რომ ისანა მიაფია, იქნება რაღაცა მოიფიქროთ. ამიტომ ყველაზე ეფექტურია, ჩემი აზრით, შეიძლება სუბიექტური ვარ, მაგრამ დღესდღეობით რაც შედეგები მინახავს, არის ძალიან ეფექტური. პირდაპირი კონტაქტი გაქვს ზუსტად იმასთან, ვისთანაც გინდა. შენ თუ გინდა რომ შენი მობილური აპლიკაცია რეკლამაზე გაუშვა, შენ თუ გინდა რომ შენი ინსტაგრამი გაუშვა რეკლამაზე, Facebook-ზე ისე მიუთითებ, რომ მარტო მობილურის იუზერმა ნახოს ის და ზედმეტი ბიუჯეტი არ დაგეხარჯოს. რა შესაძლებლობები აქვს სოციალურ მედიას დღეს? სოციალური მედია შეიძლება იყოს აი ისეთი განსაზღვრელი პირობა, რომ საერთოდ აშენდეს მართლა კომპანია და მეორე არის, რომ შეიძლება საერთოდ დაგაქციოს. ქართული кейსებიც არსებობს ესეთი, რომ სოციალური მედიის მენეჯერის ერთი პატარა შეცდომის გამო კომპანიის მთლიანი იმიჯი ყოველ შემთხვევაში ინტერნეტ სივრცეში საერთოდ ფეილა. შეცდომად ამ შემთხვევაში რა შეიძლება იგულისხმოს? შეცდომა შეიძლება იყოს არასწორი პასუხი მომხმარებელთან. ეს არ აქვს მნიშვნელობა შენ ხალხთან უპასუხებ თუ ინბოქსის საშუალებით უპასუხებ. ძალიან ბევრ კომპანიას ეს ინბოქსი საერთოდ გამორთული აქვს და ვოლი აქვს დახურული. ჩემი პირველი რჩევა იქნება, რომ იყავით რაც შეიძლება გამჭირვალეები მომხმარებლისთვის. ეს არის მეტი ნდობა. და მთავარია რომ შენი სტილი დაიჭირო, ელაპარაკო მომხმარებელს ისე როგორც ელაპარაკები პირისპირ და შეცდომები არ დაუშვა აი უხეში, რასაც ქვია. შეიძლება ეუხეშო კომპანიის სახელით ვიღაც მომხმარებელს, რომელიც წერს საყვედურს. რაც არ უნდა უხეში იყოს ეს საყვედური, სოციალურ მედიაში არაფრით არ შეიძლება რომ შეუბრუნო უხეში პასუხი. ისევე როგორც ყოველდღიურ ცხოვრებაში, ხო, ეს არის. მაგრამ იქ უფრო ვირუსული ხდება შენი შეცდომა, იმიტომ რომ ის ვიღაც სურათს გადაუღებს ამ ჩანაწერს და მერე ვრცელდება მთელ ინტერნეტში. მართლა და ძალიან ბევრი ვინახავს ესეთი ქართული კომპანია. ამ ყურადღების მაქსიმალური მობილიზება ამ შემთხვევაში როგორც საჭირო. რამდენიმე წუთში რეკლამის დრო იქნება ჩვენს ეთერში, მაგრამ ერთ წუთში სამწუხაროდ ვეღარ ფაქტობრივად აღარ მაძლევს საშუალებას ხმის რეჟისორი, მაგრამ აუცილებლად მინდა მანამდე ჩაგიკითხო, არსებობს თუ არა კრიზისები სოციალური მედიის და როგორ უნდა დავახციოთ ამას თავით. შეიძლება გაცემის მეორე ნაწილში ვისაუბროთ უკვე ამაზე. მადლობა რომ გვისმენთ. დინი ოსეფაშვილია დღეს ჩემი გაცემის სტუმარი, სოციალური მედიის მენეჯერი. შექმენი და მართე შენი პოზიტიური გზავნილები. PR ფორუმი ნინი ხუგაშვილთან ერთად.
საღამოშიდობისა განმერძობ გადაცემას PR ფორუმი დღეს საუბრობთ სოციალური მედიის როლზე PR-სა და მარკეტინგში და ზოგადად მიმოვიხილავთ პროფესიას სოციალური მედიის მენეჯერი, რას გულისხმობს, რას მოიცავს მის საქმიანობა, რას აკეთებს და რას არ უნდა აკეთებს და ამაზე უკვე გადაცემის მეორე ნაწილში სწორედ ახლა ვისაუბრებთ. სოციალური მედიის მენეჯერი თინი ოსეფაშვილია დღეს ჩემი გადაცემის სტუმარი. კიდევ ერთხელ მადლობა რომ ხარ დღეს სტუმრად ჩემთან. ჩვენ გადაცემის პირველი ნაწილი დავასრულეთ იმ თემის დაანონსებით სოციალური მედიის კრიზისი, რასაც გულისხმობს. არის თუ არა დგება თუ არა ეს პერიოდები და შეიძლება თუ არა წინასწარ განსაზღვროთ რომ მიექანები სადღაც და დროა იმოქმედო. კრიზისული სიტუაციები არის ძალიან ხშირი, არა მხოლოდ საქართველოში, ეს მართლა ხდება ხოლმე ძალიან დიდი და მსხვილი და ყველასთვის ცნობილი კომპანიებისთვის დიდი პრობლემა, თუმცა აი ამ დიდ კომპანიებს უფრო გამოცდილება აქვთ, რომ ამ შემთხვევაში იქონიან რაღაცა დამხმარე გეგმა, რომლიდანაც გამოძვრებიან ამ კრიზისული მდგომარეობიდან. საქართველოში მინახავს ასეთი შემთხვევები, შეიძლება ეს მოყვეს ადმინისტრატორის შეცდომას, შეიძლება ეს მოყვეს კომპანიის არასწორ მესიჯს, მაგალითად, შეიძლება უბრალოდ ვიღაცას არ მოეწონოს შენი კომპანიის ახალი რაღაც აქცია და იმას მოყვეს რაღაც ცუდი გამოხმაურება. ძალიან მწვავე თემაა, როგორც წესი, გენდერის თემები, თუ რაღაცა შენიშნეს ისეთი ამ Facebook კამპანიაში, შეიძლება ესევე რაღაც სერიოზული ამბავი განვითარდეს იქ და შენი კამპანიაც და ყველაფერი ჩავარდეს საერთოდ. ამ შემთხვევაში შენი აი რომ იყო რომ სუსაქმის კურსში რომ იყო რომ შემთხვევით კრიზისი ხომ არ გემუქრება. მე ვფიქრობ არის შემდეგი გზები და ამის მომზადებაში ძალიან დამეხმარა social bakers-ი არის ძალიან ცნობილი რაღაც ინტერნეტ სტატისტიკებია და კარგი წყაროა ყველა სოციალური მედიის მენეჯერისთვის. იყო რამდენიმე რჩევა, რომ პირველ რიგში უნდა ეძებო პრობლემა, როგორც კი ხვდები, რომ მიდიხარ ამ რაღაც კრიზისამდე, უნდა აღმოაჩინო აი საიდან დაიწყო ეს ცუდი გამოხმაურება, რამ გამოიწვია და იმისთვის რომ აღმოაჩინო, რა თქმა უნდა, სულ უნდა ადევნებდე თვალყურს შენს გარშემო ყველაფერს საერთოდ, რაზეც ხელი მიგიწვდება. როგორც კი აღმოაჩენ და დაადგენ რამ გამოიწვია, ამის შემდეგ უკვე უნდა განსაზღვრო ტონი, შენი რაღაც დროული რეაგირება უნდა მოახდინო. თუმცა ეს დროული არ ნიშნავს, რომ აი მაშინვე რაღაც ყველაზე კრიზისულ პერიოდში მიიღო არასწორი და რაღაც ემოციური გადაწყვეტილება. უნდა დაწონო შენ კომპანიასთან ერთად და ამის შემდეგ უკვე განსაზღვრო რა ტონით უნდა მიუდგე ამ აღშფოთებულ მომხმარებელს, როგორ უნდა წაიყვანო კომუნიკაცია ამ დროს არის აუცილებელი. დუმილი არ შეიძლება როგორც ჩვენს ხო? არ შეიძლება დუმილი არის ყველაზე უარესი, რაც შეიძლება რომ გააკეთო. იმიტომ რომ ეს უამრავ ამბავს წარმოშობს დამატებით. კი, ამ დროს რა ვიცი, ჯობია რომ აი სათითაო იმ ადამიანს, რომელმაც შენი კრიზისი გამოიწვია, აი პირადად დაუკავშირდე, ნუ არ გულისხმობ ტელეფონით და ასე შემდეგ. უბრალოდ ყველა კომენტარზე უნდა უპასუხო, ყველა გამოხმაურებას უნდა გამოეხმაურო კიდევ შენც, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ის ადამიანი გრძნობს, რომ ყურადღება მიექცა მის აზრს, იგნორში არ მოყვა და ფიქრობს, რომ აი კომპანია მიხვდა, რომ რაღაცა დააშავა და ეხლა რაღაც ყველაფერი გამოსწორდება და ნელ-ნელა წყნარდება ეს ყველაფერი. როგორც კი აგრესიაზე გადავა ან სოციალური მედიის მენეჯერი, ან კომპანია ამ კრიზისის დროს, ეს ყველაფერი ისე მწვავდება, შეიძლება 2 კვირა საერთოდ არ ჩაწყნარდეს და მერე ერთი კომპანია იყო ქართული, არ დავასახელებ რომელი, მოუწიათ საერთოდ პეიჯის გაუქმება ამ კრიზისული სიტუაციის გამო. იმისთვის რომ კომუნიკაცია არ იყო მართებულად საზოგადოებასთან რა იყო პრობლემა? ანუ პრობლემა იყო ის, რომ სოციალური მედიის არხთან იჯდა გამოუცდელი ადამიანი სხვა პროფესიის, არის ხოლმე რომ ცდილობენ რომ შეითავსონ, ანუ მე თუ ვარ იურისტი, იქნება შემეთავსებინა სოციალური მედიაც. ასეთ დროს ძალიან ბუნებრივი და ადამიანური მომენტია, შეიძლება არ აქვს გამოცდილება, სხვანაირად ფიქრობს და ამ დროს აყვეს რომელიმე მომხმარებელს ამ ცუდ იმაში, კამათში. და ამ შემთხვევაში ყავდება სიტუაცია მაშინვე, როგორც კი ხვდება ადამიანი, რომ შენგანაც აგრესია მოდის, პასუხობს უარესი აგრესიით, მერე მოდიან მისი მეგობრები, ვრცელდება ვირუსული ხდება შენი შეცდომა, შენი ფრაზა დაწერილი, როგორც სოციალური მედიის მენეჯერი და მაშინვე აისახება კომპანიაზე. მე ვიტყოდი, რომ სოციალური მედიის მენეჯერი არის კომპანიის სახე. გასაგებია. არის პრობლემა იმაში, თქვა იგივე რადგან გამოუცდელობა ახსენეთ, ხშირად მინახავს ხოლმე კომენტარებში, რომ თუ არ მოგწონს დაგვტოვა.
ეს არის ყველაზე დიდი შეცდომა, რაც შეიძლება იყოს. გასართობ პეიჯებზე კი ბატონო, რამდენიც უნდათ, იმდენი ადმინისტრატორი თავის თავს ეკუთვნის და რასაც უნდა იმას წერს და მინახავს უცენზურობებიც მათ შორის, მაგრამ კომპანიის მხრიდან რაც გინდა ისქენი და თუ გინდა წადი, იმ ერთ ადამიანს, რომელსაც ამას ეუბნები, მიყვება 10. იმიტომ რომ აუცილებლად გაბრაზდება ეს ადამიანი და რა დამოკიდებულებაა იტყვის აუცილებლად. ეს თუნდაც ნებისმიერ ადგილას პირადი ურთიერთობის დროს რო შეხვიდე მაღაზიაში სადმე და რო გითხრან რომ თუ ჩვენი ფასი არ მოგწონს მოდი და წადი აქედან გაბრაზდები აუცილებლად და მეორედ აღარ მიხვალ იქ. ამიტომ კარგავ შენს მოხმარებელს არამხოლოდ ელექტრონულად. ათინ რამდენიმე წუთის წინ დახსენე სიტყვა ადმინისტრატორი. შესაძლებელია რომ თქვა ამ შტატში მოიაზრებოდეს ცალკე სოციალური მედიის მენეჯერი, რომელიც გარკვეულ დირექტივას გასცემს და უკვე მის ამ დავალებებს ასრულებდეს ადმინისტრატორი. თუ მთლიანად ერთ ადამიანს აქვს მორგებული საკუთარ თავზე ეს ფუნქციები. იცი რა, მე ვფიქრობ, რომ ზოგადად კარგია თუ რამდენიმე ადამიანი ადევნებს თვალყურს, მაგრამ აუცილებლად ეს ადამიანები უნდა იყვნენ კონკრეტულად ამ სფეროს წარმომადგენლები. არ გულისხმობ რომ თქვა PR მენეჯერს არ შეუძლია რომ ჩაერიოს პირიქით PR-იც უნდა ჩაერიოს და მარკეტინგიც, მაგრამ აი ადმინისტრებას რაც შეეხება, მაგალითად ხო შეიძლება რომ დაპოსტოს ერთმა ადმინისტრატორმა რაღაც და ვიღაცამ რაღაც რო იკითხოს, ორივემ ერთად უპასუხოს. ანუ განაწილებული უნდა იყოს ფუნქციები მაქსიმალურად. ვიღაცამ შეიძლება გაინაწილოს ინბოქსის პასუხები, ვიღაცამ კითხვები, რა თქმა უნდა, რაც მეტი ადამიანი დაკავდება მკითხვებზე პასუხის გაცემით, უფრო ოპერატიულად მოხდება. 9 საათში მაქსიმუმ ელოდებიან შენს პასუხს Facebook გვერდიდან. ამიტომ კარგია თუ ყავს ისეთი ადამიანი, ვინც დაგეხმარება, არ ნიშნავს იმას, რომ თქვა მაინც და მაინც ერთი ადამიანი უნდა მართავდეს ამ გვერდს. უბრალოდ კომუნიკაცია უნდა იყოს სულ, რომ აი მე ამას ვაკეთებ ახლა, შენ ამას აკეთებ და გაინაწილოთ საქმეები. ლაიქების ყიდვის თემაზე მინდა ჩაგეკითხო. საკმაოდ გავრცელებულია და მარკეტერზე გამოქვეყნებულ შენს პუბლიკაციაშიც მიუთითებდი ამ თემაზე. ხშირია ასეთი შემთხვევები ქართული კომპანიების რეალობაში? სამწუხაროდ კი. და ჯერ კიდევ კი და რაც ძალიან მიკვირს, იმიტომ რომ რეალურად არც ისე იაფი უჯდებათ, როგორც რას ნიშნავს ლაიქის ყიდვაც? მართლა მაინტერესებს. შეიძლება გულუბრყვილო შეკითხვა, მაგრამ გულწრფელად მაინტერესებს. ისე გულუბრყვილოა. აი მე მართალი გითხრათ, თვითონ ტექნიკური დეტალები არ ვიცი, მაგრამ მოგდის ხოლმე სხვადასხვა კომპანიის პეიჯებზე მოდის შეთავაზებები, რომ ათლარად შეუძლიათ იყიდონ 1000 ლაიქი. რეალურად როგორც ვიცით, ეს ხდება ამ რაღაც მოტყუებითი აპლიკაციებით და მეორე გზა არის არსებობს სპეციალური საიტებიც კი, სადაც იყიდება ეს არარსებული აკაუნტები, რომელიც უბრალოდ რიცხვს წერს თქვენს ანგარიშზე, ასე ვთქვათ, მაგრამ რეალურად ის 100 კომენტარს დაწერს, არც არაფერს არ დაგილაიქებს. გასაგებია, თუ არის კომპანიის სტრატეგია, რომ ყავდეს 200,000 დამლაიქებელი, ასე ვთქვათ, გვერდზე, კარგი, ყავდეს, მაგრამ შედეგი რა არის ამის? შედეგი რეალურად არაფერი, რიცხვის გარდა ნამდვილად, იმიტომ რომ ისინი არც მომხმარებელია, არც არაფერს არ იყიდის, არც არაფერს ინფორმაციას არ მიიღებს შენგან, იმიტომ რომ ფიზიკურად არ არსებობს ესეთი პროფილები. ეხლა არის რაღაცა ახალი ტენდენცია, რომ აი ნამდვილი ქართული ლაიქები შემიძლია შემოთავაზოთ, აი ნამდვილი. ხო, ნუ ესე ზუსტად ესე ტექსტი შემოდის ხოლმე შემოთავაზებები. აი ეს მომხმარებელი შეიძლება უკვე მოყავთ ამ აპლიკაციებიდან, ქართული პეიჯებიდან, ანუ გასართობ პეიჯს აქვს გასართობი აპლიკაცია და ამით ალაიქებინებენ რაღაცა კომპანიის გვერდს. და ძალიან ხშირად მომისმენია ხოლმე, რომ წერენ გამწარებულები, რომ ეს მე არ დამილაიქებია რა ხდება და ამ დროს მქონია მსგავსი შემთხვევები. ამ დროს მართლა ვერ მიხვდები, როდის დაალაიქე, იმდენად შეიძლება შეყოლის დროს რაღაცას დააჭირე. გასაგებია. ამჯერად მოდით ვისაუბროთ თემაზე, როდესაც აცხადებ ვაკანსიას სოციალური მედიის მენეჯერი. რა კრიტერიუმებით უნდა შეარჩიო კადრი და შემდეგ უკვე ვისაუბროთ შეცდომებზე, რომელსაც ხშირად უშვებენ, შესაძლებელია თქვენც გიწვნევთ, ასე ვთქვათ, საკუთარ თავზე. მოკლედ რაც შეეხება მოთხოვნებს, როდესაც უნდა ავიყვანოთ სოციალური მედიის მენეჯერი, პირველ რიგში მე ვფიქრობ, რომ მის ნამუშევარს, მის სტილს უნდა გადახედოთ. ანუ მხოლოდ CV ჩემთვის არ იქნებოდა დამაკმაყოფილებელი და ძალიან კმაყოფილი დავრჩებოდი, თუ ჩემი პოტენციური დამკვეთი აი დეტალურად ნახავდა ჩემ ნამუშევარს. თუ ასეთი ნამუშევარი არ მაქვს ფიზიკურად, ალბათ კარგი იქნებოდა რაღაც გამოსაცდელი პერიოდის მიცემა, იმიტომ რომ ზოგადად ახალ პროექტზე მუშაობას თუ რაღაც 10 დღიანი არ არის და ერთთვიანი კამპანია არ არის, თუ იწყებ
რაღაც სტრატეგიას, შეიძლება ერთი თვეც დაგჭირდეს თუნდაც იმ დამკვეთთან შესაგუებლად, რომ კარგი კომუნიკაცია შედგეს და ასევე შენ მომხმარებელთან. ყველა page-ის მომხმარებელი არის რაღაცნაირად სხვადასხვა და განსხვავებული და აი ერთი სტილით რომ მართო ყველა გვერდი ასე არ გაბოგადგება. ამიტომ თირედი გამოცდილება რა თქმა უნდა კარგია. შეიძლება არ იყო მაინც-ამაინც დიპლომიანი სოციალური მედიის მენეჯერი, არც მე არ ვარ, ხელოვნებაცოდნე ვარ საერთოდ. მაგრამ რაღაც წარმოდგენა უნდა გქონდეს და გასაუბრებაზეც კი უკვე შემიხვდები რამდენად დიდი პოტენციალი აქვს ამ ადამიანს. ახსენებ გამოსაცდელი ვადა ცოტა ხნის წინათ გითხარი რომ ერთმა ზედმეტმა სიტყვამაც გულუბრყვილოდ წამოსროლებმა ასე თქვა შესაძლებელია ძალიან ცუდ შედეგამდე მიგიყვანოს. მაშინ რას გულისხმობს გამოსაცდელი ვადა? ეს შეიძლება ჩავტვით შიდა მოსამზადებელ სამუშაოებში თქვა რამდენი დაგიგეგმო სტრატეგიას ანუ რა უნდა გააკეთოს როგორც კი იწყებს ის მუშაობას პირველ რიგში გამოიკვლიოს კომპანიის სტრატეგია რა უნდა ჩაეკითხოს და გაიგოს. კი, უნდა გამოიკვლიოს რას მოელიან ამ page-დან. ანუ უნდათ რომ გაყიდვებზე ქონდეთ ორიენტირება, უბრალოდ უნდათ რომ ხალხში ცნობადობა აიმაღლონ თუ უბრალოდ რაღაც იმიჯისთვის შექმნეს ეს რაღაც page და აქტივობა. თუ რაღაც კონკრეტულ კამპანიას აქვს მიბმული, ანუ რაღაც კომპანიის აქციას, ამ შემთხვევაში აუცილებელია რომ ამ მოსამზადებელ პერიოდში მომზადეს სტრატეგია ამ აქციასთან მიმართებაში. ანუ უნდა დაიგეგმოს რაიმე კამპანია, თუნდაც კონკურსი, მერე უნდა იცოდეს წინასწარ რას მოიტანს ეს კონკურსი, თუმცა არ ხარ დაზღვეული რომ გაამართლებს, მაგრამ ყველანაირად უნდა გათვალო ეს რისკი, რომ რამდენად შეიძლება რაღაც ჩავარდეს. და ალბათ ეს შედის ძირითადად მოსამზადებელ პერიოდში, რომ უნდა გაიცნოს იქაური მომხმარებელი, გამოსაცდელ პერიოდში არ ვფიქრობ, რომ არ უნდა დაპოსტოს საერთოდ არაფერი, პირიქით, რაც შეიძლება ხშირი კონტაქტი უნდა გქონდეს თავის page-ის მომხმარებელთან. უბრალოდ კიდევ ვიღაცამ უნდა გადაამოწმოს, სანამ შეეჩვევა. რაც შეეხება შეცდომებს, რა არის ყველაზე გავრცელებული, რამაც შეიძლება უარყოფითი შედეგი მოგვიტანოს? სად უშვებთ ყველაზე ხშირად შეცდომებს? სად შეიძლება გიჭირდეთ და გაიჭედოთ ყველაზე მეტად? აი, ყოფილა ისეთი შემთხვევები, რომ თქვათ კომპანიის წარმომადგენელიც არის page-ის ადმინისტრატორი. მაგალითად, იმას შეიძლება ვერ მოიფიქროს, რომ უცებ ლათინური შრიფტით არ დაწეროს ქართული სიტყვები. ამაზეც კი ხიზიანდებიან ხოლმე. ანუ რომ რატომ მიპასუხეთ ლათინურად, რატომ მიპასუხეთ ფამილიარულად, რატომ მეუხეშეთ და ასე შემდეგ. პირველი შეცდომა არის შენი ტონი. მაქსიმალურად დაწურული უნდა იყოს ეს მაქსიმალურად. აი ყოფილა შემთხვევა, როცა ფასი თქვათ პროდუქტის დევს პოსტის აღწერაში, წერია პოსტერზე, მაგრამ მაინც გეკითხებიან კომენტარში რა ღირს. აი ამ შემთხვევაში რომ თუ ნერვები მოგეშალა და უთხარი რომ აი ხო ხედავ იქ არის, არანაირად არ შეიძლება. ისე უნდა უპასუხო, თითქოს იქ არც წერია. უპასუხო შეკითხვა არ უნდა დარჩეს. კი, ნამდვილად. რა თქმა უნდა არსებობს შეკითხვები, რომლებზეც უბრალოდ პასუხი არ გაქვს. მაგრამ რაღაცნაირად უნდა აგრძნობინო, რომ მაინც მიაქცია ყურადღება, ან ვინმესთან გადაამისამართო, ან რაღაც ტექნიკურ საკითხზე თუ არის რაღაც და მე არ ვარ პროფესიით რაღაც პროგრამისტი. მე მივუთითებ, რომ აი მოდი აქ დარეკე, ან აქ ამ page-ს მიაკითხე. კომუნიკაცია უნდა გქონდეს, მთავარია. კიდევ არ შეიძლება რომ ხო, უხეშობაზე ვთქვით, ხო? ეგ არის ყველაზე დიდი შეცდომა, მე ვფიქრობ, უხეშობა და არასწორი კონტენტი. ხშირად ღიზიანდებიან ხოლმე, ბევრჯერ თუ დაპოსტავ და ყოველდღე რომ დილა მშვიდობისა. ამაზეც კი შეიძლება ხალხი რაღაცა. როგორი უნდა იყოს, თქვათ, პირდაპირ საქმეზე გადადიხარ ამ შემთხვევაში, თუ როგორ უნდა იწყებდე დღეს, თქვათ? მომხმარებელთან ურთიერთობის. პირდაპირ საქმეზე გადავდივარ როგორც წესი, თუმცა არსებობს დღეები, როცა page ხვდები, რომ აკლია რაღაც ცოტა შინაურული დამოკიდებულება, კორპორატიული გაიდლაინები უნდა იცოდეს ზეპირად, რისი უფლება გაქვს და რისი არა. მაგალითად, მყავს ერთ-ერთი დამკვეთი, რომლის კომპანიის იმიჯიდან გამომდინარე, აი არაფრით არ შეიძლება რომ სმაილი დაპოსტო პოსტებში. ცოტა ძნელია ესე, იმიტომ რომ რაღაც შეიძლება ხუმრობა მოგიდეს, ხო, რაღაც სასაცილო პოსტერი დადო, მაგრამ არ შეგიძლია რომ სმაილი დადო. ამიტომ ეს ყველაფერი უნდა იცოდე წინასწარ, თუმცა მაინც შესაძლებელია აი უსმაილო და უყოლაფრო შეიძლება რომ გამოიწვიო კარგი განწყობა. ეს არის წერის სტილზე ძირითადად მე ვიტყოდი. ქართული ფილოლოგია უნდა იცოდე კარგად. ჩემთან გაიცემაში ყოფილიან სარეკლამო სააგენტოების წარმომადგენლები, რომლებიც საუბრობენ
ერთი წუთი მაქვს დარჩენილი, ამიტომ ხელმძღვანელის და მისი ქვეშევრდომის ამ შემთხვევაში თქვენი პროფესიის წარმომადგენლის ურთიერთობაზეც რომ ვისაუბროთ. ხშირ შემთხვევაში ისინი ითხოვენ მას, რაც მიგაჩნია გაუმართლებლად. და გაუმართლებელი. ამ შემთხვევაში მე ვურჩევდი სოციალური მედიის მენეჯერს, თუ არის დარწმუნებული თავის გადაწყვეტილებაში და აზრში, დალაგებულად თუნდაც წერილობითი ფორმით ან პრეზენტაციის სახით ჩამოაყალიბოს, რატომ ეწინააღმდეგება ამ იდეას, მოუყვანოს სტატისტიკები, რომელიც ძალიან მარტივი მოსაძიებელია და ამ შემთხვევაში დარწმუნებული ვარ, რომ დაუჯერებს მისი უფროსი და გაითვალისწინებს მის რჩევას. ძალიან დიდი მადლობა, გადაცემა პრაქტიკულად დასრულებულია, მაგრამ სულ რამდენიმე წამს ვთხოვ ხმის რეჟისორს იმისთვის, რომ გადაცემის რეზიუმეს სახით გავიგოთ რა სარგებლობა მოაქვს სოციალურ ქსელებს, ანუ ის, რაზედაც მთელი ამ 1 საათის განმავლობაში თითქმის საუბრობთ. სოციალური მედია თქვენი კომპანიისთვის აუცილებლად იქნება თავარი საიმიჯო წყარო. თქვენი პირდაპირი კომუნიკაცია მომხმარებელთან აუცილებლად გაიგებთ იმ თავარი ინფორმაციას, რაც გჭირდებათ სამომავლო სტრატეგიისთვის და აუცილებლად წარდგება თქვენი კომპანიის ბიზნეს გეგმებს. ვიტყოდი. უღრმესი მადლობა, თინი ოსეფაშვილი, სოციალური მედიის მენეჯერი გახდა დღეს ჩემი გადაცემის სტუმარი. საუბრობდით თემაზე, პროფესია სოციალური მედიის მენეჯერი და სოციალური მედიის როლი PR-სა და მარკეტინგში. წარმატებებს გისურვებთ თინი როგორც ჯენ, ასევე ჩვენს რადიო მსმენელებს. საუკეთესო სურვილებით მომავალ საერთო შეხვედრამდე გემშვიდობებით. გახდით ნინი ხუგაშვილი. მადლობა. როგორ აამუშაო შენი იდეა? როგორ დაგეგმო შენი წარმატება? როგორ დაეუფლო ურთიერთობის ხელოვნებას? შემოუერთდი ჩვენს ფორუმს, შექმენი და მართე შენი პოზიტიური გზავნილები. PR ფორუმი ნინი ხუგაშვილთან ერთად. რადიო იმედზე.